გერბზე გვიწერია ბოლოს და ბოლოს ძალა ერთობაშია. კიდევ ერთხელ ვამბობ, მე სხვა საკითხს ვსვამ. მოდით ჩავხსნათ ერთი წუთით არჩევნების საერთო სიის ერთობა. რა, მე ვამბობ, რომ დღეს ჩვენ ვართ იმ ფაზაში, სადაც ჩვენი ერთიანი სისტემური მუშაობას აქვს გადამწყვეტი მნიშვნელობა საინფორმაციო ომის თვალსაზრისით, იმიტომ რომ გვებრძვის ის საინფორმაციო ომის, დეзинფორმაციის, პროპაგანდის იარაღებით და ჩვენგან ორგანიზებულობას აქვს გადამწყვეტი მნიშვნელობა საპროტესტო აქციების კუთხით, უფრო მეტი ორგანიზებულობა და კოორდინაცია გვჭირდება და იმ ერთიანობის ჩვენება, რომელიც საზოგადოებას მისცემს, ასე ვთქვათ, რას იცი, აი თავდაჯერებულობას, რომ ჩვენ წინ მივდივართ, ჩვენ მეტნი ვარ, ყოველ დღე რაღაც ნაბიჯს ვდგავ. ეს არის ჩვენი ვალდებულება რა არის? პოლიტიკოსების, პოლიტიკური ლიდერების, ასე შემდეგ ვალდებულება რა არის, რომ საზოგადოებას გზა მივუთითო, რაღაცა გზისკენ წავიყვანო, გავამხნეო, ხანდახან.